ერთად გენზე დგომაროს ან ამდილეში უკან სვლა ეს ჯერ კოცმა დეპუტატებმა შეიძლება არ იციან ან იციან მაგრამ სპეცი უფრო მე მგონი ჯერ არ იციან მაგრამ მე საერთოდ ჩაც რო გაუკეთებენ ამ მოწვევის პარლამენტის იქ ეცოდინებათ მე ვირა იცი ჯერ აშკარად დეტყობათ რა არა გვახსენეთ და ესეც ან ჩვენ გადაცემაში აქ არასდროს არ დაგვიმალავს არჩევნებამდე რას ფიქრობდით ამ ახალ წევრებზე და რა როლს შეასრულებდნენ ისინი მომავალში ხო ანუ მათ კომპეტენციაზე და ანუ ბუტაფორიულობაზე უსვადოთ ყოველთვის ხას და ნუ ეხა ნელ-ნელა უკვე გამოჩნდა ხო სანამ მართლა მესჯი ბოქსი გაგზავნილი არის ჯერ კიდევ გულახდილად ამბობენ იმას რასაც ფიქრობენ რაც მათთვის უარესია მაგრამ ჩვენთვის უბრალოდ მტკიცებულებაა ხო ამ თქვა ელისო ბოლქვაძის რამდენიმე განცხადება გახდა ძალიან ცნობილი და ნუ კარგია რომ გაბედა ამ საუბარი მაგრამ ნუ ძალიან დამაზიანებელი უნდა ყოფილიყო ოცნებით. ეს არ ფიქრობს რომ რაღაც ისეთი გაბედა. მესმის ხო ანუ ერთი იყო რომ პარიზიდან 20 ივნისი რაღაც ძიძგილაობა ჩანდა ის მან თქვა რომ გაჭირებული პარიზშიც არის რა გჭირთ ხალხო და ასე შემდეგ და ნუ ერთ-ერთი იყო ეს თაცშემაც ახსენა ომი და მან მინდა რომ აი უბრალოდ მართლა აი ეს საკითხი ცოტა უფრო შევეცადო რა შემოგთავაზა ქართულ მოძრებამ და რა კარგად ჩანს ელისო ბოლქვაძის განცხადებაში აი ეს მართლობის მოდელი რომელშიც დღეს ვართ და ამისთვის მინდა ორი დღეს ისმაქ რა ქვია თეორიული ნაწილი ანუ ჰობსის და ლოკის ფილოსოფიები ანუ ძალიან ერთი და იგივე ფილოსოფიის ორი ავტორი ძალიან სხვადასხვანაირად აღწერს სახელმწიფოს ფუნქციას და ნუ ერთი ამბობს რომ ოღონდ არ იყოს ომი და უბედურება იყოს აბსოლუტური მონარქია, იყოს ძალაუფლება კონსოლიდირებული მხოლოდ ერთ პიროვნებაში და წესრიგი იყოს უზრუნველყოფილი და მის ტექსში ჩვენ ხედავთ რომ ანუ მას შემდეგ რაც ეს ძალაუფლება არის მის ხელში, ამ ავტონომიის ხელში, მონარქის ხელში, არავის აღარ აქვს უფლება უკან მოითხოვოს და თქვა არაფერი არ შეიძლება შეფასდეს უსამართლოდ მაგალითად, ანუ რაც არ უნდა გააკეთოს, ყოველთვის შეგახსენებს ეს აბსოლუტური მართველი რომ იცი რა მე შეიძლება ახლა უსამართლოდ ვიქცევი, მაგრამ მე თუ არ ვიქნები, იქნება ომი და არეულობა. და ამ ფილოსოფიას მოყვა გაგრძელება ევროპაში ლოკის ფილოსოფიის სახით, რომელმაც თქვა რომ გასაგებია, მაგრამ თუ ის მონარქი იქნება თუ ვინმე სხვა იქნება გასული საერთო სამართლებრივი ჩარჩოდან, შენ რეალურად ომის მდგომარეობა გაქვს გაგრძელებული, ანუ კი არ დასრულდა ომის მდგომარეობა, გრძელდება პირიქით, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში შენ ხარ მონის სიტუაციაში და ის მართველი რა მნიშვნელობა აქვს ყველა შეეჯიბრება და ომი იქნება ყველას თუ ერთის მიერ იქნება დაქვემდებარებული და უბრალოდ ეს წინადადება რაც ელისო ბოლქვაძემ თქვა რომ თქვენ რა გინდათ ეხა ომი არ ყოფილა 8 წლის განმავლობაში ზან მარტივად შეგვიძლია ვუთხრათ რაც გვინდა ჩვენ მოქალაქეებს ხო იმიტომ რომ ვაფასებს სტაბილურობას ყველა აფასებს სტაბილურობას მაგრამ ჩვენ გვინდა ის რაც დღეს გადაცემის დასაწყისში ვნახეთ რომ ეგ არ იყოს საქართველოს და იმ წუთასაც ეხლაც გატაცებულები არიან საზღვრებიდან ადამიანები ანუ ხო ომი უბრალოდ დავასრულე ან ომის სტანდარტზე გაჩერება, ომის სტანდარტზე გაჩერება ნიშნავს ყველა უსამართლობის ლეგიტიმურად აღიარებას. აი ეს ამას ნიშნავს. ანუ ჩვენ მოქალაქეები თუ ვიტყვით რომ შევარდნაძის მართლობის სლოგანიც ხო ეგ იყო რა, რომ სტაბილურობა და ცნობილი დღეს ერთი ძალიან უცნაური ადამიანის, მაგრამ თავის დროზე ძალიან სახალისო ადამიანის ის რო არის ვიდეო რო არის სტაბილურობა, რაც YouTube-ზე ესე იძებნება ალბათ, ადამიანს ეგ უყურებს. ხო, ძალიან კარგი ვიდეოა. ძალიან კარგად ასახავს ზუსტად მართვის მექანიზმი რომ არის და დღეს მოქალაქეებს ჩვენ ნებისმიერს ყველას უკვე ჩვენ თავს უნდა დავუსვათ შეკითხვა რომ არის თუ არა ეს მინიმუმი ომის არარსებობა და ამასაც ეჭქვეშ ვაყენებ იმიტომ რომ გატაცებული ხალხი ომის გაგრძელება ანუ შეიძლება თქვენს არისვრიან მაგრამ ჩვენ მოქალაქეებს კლავენ და როგორ არის ხო კლავენ იტაცებენ და საზღვრებს წევენ საზღვრებს წევენ კლავენ იტაცებენ მოსახლეობა გვიმცირდება 150000 ადამიანის მარტო ფეიმი რო ეყენათ ვაჟე ექიმი ეს რა იყო ომი არისო 2019 წელს კოვიდამდე ისტორიულად მაგასო ამ წუთასაც გატაცებული ამ ადამიანი. და 150000 კაცი რო ერთ წელს მიდის მარტო ქვეყნიდან ემიგრაციაში და მშობლებსო შვილები წლობით არ აყავთ ნანახი სიღარიბე რო ყოველდღიური პრობლემა არის. ეს ყველაფერი ომი არის 21 საუკუნეში ამას ქვია ომი. ეს არის ომი რა თქმა უნდა. ადამიანებს საშუალო სიცოცხლის ხანგრძლივობა 75 წელი რო გვაქვს და 14 და 85 რო არის ევროპაში 10 წლით უფრო 10 წლით ნაკლებს რო ცხოვრობთ საშუალო სტატისტიკურად იმიტომ რომ მე ელისო ბოლქვაძე სერვისებს ვერღებულობ აფრიკაში უფრო ცოტა ცხოვრობენ ომი აბარა არის მოსახლეობის ნახევარი რო სოფლად ცხოვრობს და ყველაზე მდიდარი ადამიანი სოფელში პენსიონერი რო არის გამოკითხების მიხედვით და ბავშვებს რო ეკითხებიან სოფლებში რა გინდა გამოხვიდეო და პენსიონერიო რო ეუბნებიან ომია აბა რა არის ამაზე მეტი ეხა ცხელომზე თუ ლაპარაკობ და ამას ეს თუ არის თამასა რო ცხელი ომი არა გვაქვს ესეც თუ რუსეთი არის ამის არგუმენტი რომ აი რუსეთთან თბილად უნდა ვიყოთ და ეს არის აგერ სომხეთ აზერბაიჯანის კრიზისი და რუსეთის თავარ მოკავშირეობამ
რა შედეგი გამოიღო ამ კრიზისში, ამასაც ხედავთ. მაგრამ შერაც აღწერე ხა ეგ რეალურად, მაგ ომის მდგომარეობა უკვე გადმოდის მოქალაკე, ანუ სახელმწიფოს და მოქალაკეს შორის. რაც ლოკმა გააგრძელა, ის არის ზუსტად. ხო, ანუ ეგ გამოვიდა, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ეგრე ანუ რეალურად მართლა რომ დაფიქრდეს, ხო? ვინც გვისმენს, მაგაზე უნდა დაფიქრდეს, რომ მე რო ომი წამეგო, მე ვიქნებოდი, ვიცხოვრობდი ესე, ანუ სხვას რო დავებყარი, იმიტომ რომ ჩემს სათქმელს სასამართლოში ვერ გავაპროტესტებდი, რამე პრობლემა მექნებოდა და პოლიციას გამოგზავნე, ხელს მომტეხავდნენ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ მე რო ყოფილიყავი დამონებული, აი ამ მოდელში ვიცხოვრობდი და შესაბამისად ძალიან ხშირად ეხა აქ ერთი ორმა ოპოზიციონერმა და მთავრობის წევრებით სუ თუ დააკვირდები, ზუსტად მაგაზე უსვამენ ხაზს, რომ აი რადიკალურ სატო იყენებენ ოპოზიციას და მიმართებაში, იმიტომ რომ ხაზი გაუსვანო სიტყვა რადიკალური ეს ნიშნავს, რომ მომავალში იქნება ომის მდგომარეობა ან არეულობა და ანუ სულ უნდათ რომ თავის ამორჩეველი ისევ შეაშინონ ომით, მაგრამ თუ ჩვენ გავაცნობიერებთ რომ უკვე ვიმყოფებით ამ ომში, ცოტა უფრო სხვანაირად შეგვეძლება რაღაცა, ისევ არ მინდა რომ ვინმე მე ყუდი მოაბას და თქვას რომ მე გულისხმობ კალაშნიკოვი გადატენე და ხა ერთმანეთს დავერიოთ, აქ არის საუბარი არის საქართველოში დაჩაგრულები მთავრობის მიერ და ამ ომში მთავრობა მაინც ახერხებს რამენად რომ თვითონ ყოველთვის კანონისენით ისაქნას, რა ქვია, რეპრესია გაუკეთოს ამ დაჩაგრულ მოსახლეებს, იქნება ეს ამ კლასობრივათაც არ გულისხმობ, ხო? ანუ მდიდარი, ღარიბი, უბრალოდ განსხვავებული, ვინც არის ყველა დაჩაგრულიყავს და თუ ომათ არ აღწერთ, აღწეროთ მაშინ ბედნიერ ცხოვრებათ პარიზიდან როგორც ჩანს ელისო ბოლკატო და არის აბსურდი.